გამარჯობა მეგობრებო. მე შეგახსენებთ რომ თქვენ უყურებთ ჩემს დამოუკიდებელ გადაცემას კოვერიძე ონლაინ, რომელიც YouTube-ზე არსებობს და გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და ასევე მოიწონოთ ვიდეოები, რათა ამით გამოიხატოს თქვენი მხარდაჭერა ჩემი პროექტისადმი. დიდი მადლობა წინასწარ. 20 ივნისი ყველას ახსოვს იმით, რომ საქართველოს ხელისუფლებამ, ოცნების ხელისუფლებამ დიდი პატივით მოიწვია პუტინის გარემოცვის ძალიან აქტიური და ესეთი გავლენიანი პოლიტიკოსი გავრილოვი, სერგეი გავრილოვი, ასევე სხვა რუსი პოლიტიკოსები და არა მარტო რუსი, არამედ ოსაბჭოთა სივრციდან ისეთი პოლიტიკოსები, რომლებიც არსებე პატივს საქართველოს და უკრაინის სუვერენიტეტს, რომელთაც უშუალოდ აქვთ მიღებული მონაწილეობა რუსეთის მიერ ჩადენილ დანაშაულებებში საქართველოს წინააღმდეგ, და ამ მოვლენას მოყვა ძალიან დიდი აღშფოთება და დიდი საპროტესტო ტალღა ქართულ საზოგადოებაში. მაგრამ მე ასევე მიმაჩნია, რომ 20 ივნისი ეს არის დღე, როდესაც პირველად ბოლო 8 წლის მანძილზე ქართულ საზოგადოებაში შედგა ერთგვარი კონსენსუსი ივანიშვილის პოლიტიკის პრორუსულობის აღიარებასთან დაკავშირებით. არის თუ არა ეს ასე? ამის შესახებ ვისაუბრებთ იურისტთან, ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელთან, ზაზა ბიბილაშვილთან. ზაზა, გამარჯობა. გამარჯობა ნათია, დიდი მადლობა რომ მომიწვია, ძალიან დიდი პატივია და წარმატება შენს პროექტს. დიდი მადლობა ზაზა. მე მინდა უბრალოდ შეგახსენო შენც და მაყურებელსაც, რომ ჩვენ ამ 8 წლის მანძილზე ძალიან ბევრი სხვა ფორმით ივანიშვილის პრორუსულობის გამოვლინება გვინახავს. მაგრამ ასეთი მძაფრი რეაქცია ქართულ საზოგადოებას მაშინაც კი არ ჰქონდა, როდესაც რუსულმა რეჟიმმა მოკლა ტატუნაშვილი, ოთხოზორია და კიდევ ბევრი სხვა დანაშაულიც, რომელიც მომხდარა ამ ხნის განმავლობაში. როგორ ფიქრობ 20 ივნის გაბრილოვის ვიზიტის, რომელიც პრინციპში სიმბოლური იყო, რატომ მოყვა ასეთი მძაფრი რეაქცია ქართული საზოგადოების მხრიდან? დავიწყებ ცოტა შორიდან, ნათია, აბსოლუტურად დაგეთანხმები იმაში, რომ ივანიშვილის ხელისუფლების და ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების პრორუსულობა ნამდვილად არ არის სიახლე. მე ვიტყოდი, არამხოლოდ ხელისუფლებაში მოცვლიდან მოცვლის მომენტიდან, არამედ პოლიტიკაში ამ ფორმით მოცვლის მომენტიდან ისინი აკეთებენ აბსოლუტურად თანმიმდევრულ, გააზრებულ, რუსეთისთვის მამებლურ, ძალიან რბილად რო ვთქვათ, განცხადებებს და ახორციელებენ შესაბამი ქმედებებს. მე გავიხსენებდი პირველ ასეთ დოქტრინალურ განცხადებას, სტატიას, რომელიც ივანიშვილმა 2012 წლის აგვისტოში გამოაქვეყნა დასავლურ პრესაში, Wall Street Journal ევროპაში, იუროპში, სადაც მან თავის შედარებით მცირე სტატიაში კრემლის ყველა პროპაგანდისტული კლიშე გაიმეორა საქართველოს შესახებ. ანუ ყველაფერი ის, რასაც კრემლი ამბობდა, მაგალითად ის, რომ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში პურმე ეთნოკონფლიქტებია, რომ რუსეთი აქ მშვიდობას ამყარებდა, რომ საქართველოსა და რუსეთ შორის შეიარაღებული დაპირისპირება და რუსეთს აგრესია გამოიწვია თურმე საქართველოს ხელისუფლების რიტორიკამ, რომ ისპირდებოდა დასავლეთს, რომ რიტორიკა შეცვლიდა და ამით დაალაგებდა ურთიერთობას რუსეთთან, რომ ის არ დაუშვებდა საქართველოს ქცევა კავკასიის კუბა და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ყველა ის კლიშე, რომელსაც რუსები წლების განმავლობაში ამუშავებდნენ, დასავლეთს აჭდიდნენ, რომ თურმე ამერიკის რადიკალობთა სურდა, რომ საქართველო ექცია კავკასიის კუბად, ანუ რუსეთის სიახლოვეს რაღაც მილიტარისტულ პლაცდარმად, აი ეს ყველაფერი გაიმეორა ივანიშვილმა. ანუ ეს შემთხვევით არ ხდება, ეს არ არის ერთი კაცის ნააზრევი, მიკმეტეც ამ უბირი ადამიანის ნააზრევი, ეს არის კონკრეტული გუნდის კონკრეტული მიზნითა და დავალებით შექმნილი დოკუმენტი, რომელიც მან წარუდგინა დასავლეთს და სამწუხაროდ მაშინ არამხოლოდ ჩვენმა საზოგადოებამ, დასავლეთმაც კი არ შეიბერა ყური. რატომ? იმიტომ რომ ვაღიაროთ, იყო დიდი დაღლილობა წინა ხელისუფლების მიმართ. ებას მომცემ უბრალოდ, აი მეც გავიხსენებ, რომ შენ აი სტატია გაგახსენდა და მე გამახსენდა მისი პირველი პრეს კონფერენცია 2011 წლის ოქტომბერში, როდესაც მან სულ ორი კომენტარი გააკეთა, ისეთი, რომელიც მაგალითად ჩემთვის და ბევრი ჩემი მეგობრისთვისაც პრინციპში აღმოჩნდა სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ გავაკეთებინა დასკვნა, როგორი იქნებოდა ბიძინა ივანიშვილის საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია. მან თქვა ორი მნიშვნელოვანი რამ:
ერთი რომ საქართველოს დაიწყო ომი და მეორე რომ ის ყველაფერს გააკეთებს რუსეთთან დაავადებისთვის. როდესაც ამას ვამბობდი მე საჯაროდ, მაშინ ახსოვს დამცინოდნენ, სოციალურ ქსელებში დამცინოდნენ. და პრინციპში აი ამ აზრის მომწიფებას დაჭირდა 8 წელიწადი. მიუხედავად კიდევ მეორედ იმისა, რომ ძალიან ბევრი ბერჯერ მოგცა იმის ფიქრი საფუძველი, რომ ივანიშვილის ხელისუფლება არის პრორუსული. როგორ ფიქრობთ? ცოტა დიდი დრო ხომ არ არის ამ ყველაფრისთვის? ნათი, ეს გამოეხმაურებით, თუ შეიძლება დაცინვასთან დაკავშირებით არ შეიძლება არ გამახსენდეს ერთი ეპიზოდი. ეს ეპიზოდი მოხდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან ძალიან მალე. 2012 წლის ბოლოსვე პირველი მნიშვნელოვანი პოლიტიკური აქტი და სამართლებრივი აქტი, რომელიც ამ ხელისუფლებამ განახორციელა, იყო ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების ამნისტია. ამ სიაში შედიოდა დაახლოებით 220 ადამიანი, 215 ზუსტად რომ გავიხსენოთ, და ეს სია სავსე იყო არა მხოლოდ კვლელებით, ექსტრემისტებით, საქართველოს წინააღმდეგ მებრძოლი რადიკალი მებრძოლი ადამიანებით, არამედ ამ სიაში იყო რამდენიმე რუსეთის მოქალაქე, მათ შორის ერთ-ერთი გრუს საგარეო დაზვერვის სააგენტოს ოფიცერი, რუსეთის მოქალაქე, რომელიც საქართველოს ისდა ჯაშუშობაზე. ასეთ ადამიანს რომ გაუშვებ პოლიტპატიმრის სტატუსი თითქმის, ეს არ არის კეთილნების გამოვლენა, ეს არ არის უბრალოდ სუფთა ფურცლიდან ურთიერთობის დაწყება, ეს არის ღალატის დეკლარაცია. მე ასე ვიტყვი, ანუ შეუძლებელია რუსეთის ჯაშუში რუსული დაზვერვის თანამშრომელი საქართველოში იყოს პოლიტპატიმარი. საქართველოს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, აქვს იმისი სუვერენული უფლება, რომ არჩევისთანავე თქვას, რომ მე თუნდაც მტერთან ახალი ფურცლიდან, სუფთა ფურცლიდან ვიწყებ, რა თქმა უნდა, რუსეთთან მიმართებაში ამას არცერთი ფაღი და კეთილზინდისიერი ადამიანი არ გაიაზრებდა, მაგრამ კი ბატონო, აქვს ამისი უფლება, მაგრამ ის რაც ივანიშვილმა გააკეთა, იყო ის, რომ რეალურად ჩვენ სახელმწიფოებრიობას გაუკეთა დელეგიტიმაცია აი ამ აქტით. როდესაც ფილმეს კრივნიკოვს, რუსეთის ჯაშუშს, რუსოს ოფიცერს მიანიჭა პოლიტპატიმრის სტატუსი. ეს იყო ეს არის ისეთი ლაქრა, რომელსაც ვერც ერთი ეს ადამიანი, ვერც ეს ხელისუფლება ვერასდროს ვერ ჩამოირიცხავს, ეს არის სახელმწიფოებრიო ღალატის ღია დეკლარაცია. თადია შენ რას თქვი, რომ 8 წელი დიდი დროა, გეთახმები, აბსოლუტურად დიდი დროა. ადამიანები, რომლებიც პირდაპირ თქვა, ზოგი აბსოლუტურად ობიექტურად და გასაგები მიზეზების გამო იყვნენ წინა ხელისუფლების მოწინააღმდეგე, ერთგვარად მზად იყვნენ დაეჯერებინათ ის, რასაც ივანიშვილი სთავაზობდა, და ხანდახან ძალიან დაბალი სტანდარტი დაუწესეს ივანიშვილს, მაგრამ ყველაფერი ზედაპირზე იყო ივანიშვილის შემთხვევაში. მიუხედავად ამისა, დრო დაჭირდა ამის გააზრებას, სიმართლისთვის თვალებში ჩახედვას, რაღაც ისეთების დანახვაც, რაც იმ თავითვე აშკარა იყო, მე ვიტყოდი. და მე უკვე პერიოდულად გროვდებოდა ახალი და ახალი ეპიზოდები, რომელიც ამ ბრას, მე ვიტყოდი, მოსახლეობას შეგვარ რისხანებასაც ყიყვებავდა. შენ ახსენე ტატუნაშვილი და მე არ შეიძლება არ გავიხსენო ქართული ოცნების ფალებში საუკეთესო პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის წერილი, რომელიც ამ ადამიანმა მისწერა პრემიერობისას ტატუნაშვილის კვლევების შემდეგ რუსეთს. ეს იყო ჩვენი სახელმწიფოებრივი თავლაბდასხმის, უთავმოყვარეობის, ღირსების არქონის დეკლარაცია. იმის მაგივრად, რომ რაიმე თავმოყვარე ჩაეწერა ინტერვიუში, რომ მოეთხოვა ან რაიმე კონკრეტული ქმედება მოეთხოვა, თავბარის კი არ არის იმაზე, რომ დროულად გადმოეცა ჩვენთვის ნეშტი, კვირიკაშვილის დედა აზრი იყო ის, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ დაუბრუნოთ რუსეთს შუამავლის სტატუსი, პირდაპირი დიალოგი დავიწყოთ ოკუპირებულ ტერიტორიებთან, თითქოს ისინი არიან ჩვენი მტრები და მოწინააღმდეგეები და არა რუსეთი. თუ კიდევ რამე არის საჭირო, ჩვენ ამაზე მზად ვართ, დავფიქრდეთო. ეს არის წარმოუდგენელი რამ, რაც ამ ხელისუფლების პირობებში გაკეთდა და ბუნებრივია ეს გროვდებოდა, და ეს შინაგანი განწყობა ამოხეთქავდა ხოლმე ყოველთვის არა ლოგიკურ ადგილასა და დროს. თქვენ გახსოვთ ალბათ ბათუმის მოვლენები, რომელიც განვითარდა 2017 წლის მარტში, უბრალო საგზაო სატრანსპორტო შემთხვევას და პატრულთან გაუგებრობას მოყვა ის, რომ ლამის დაიქცა ბათუმი ორი დღის განმავლობაში. შემდეგ იყო ბასიანის საზოგადოება ხშირად იძლეოდა რაღაცა პროტესტის მუხტის ნიშნებს, ხომ? კი ბატონო, იყო ბასიანის პროტესტი, რომელიც მრავალათასიან ადამიანს მიტინგებს კრებდა.
ეს ანტისაოკუპაციო აქციებიც რამდენჯერმე გამართა, მათ შორის იყო მუდმივად დავა იმაზე, რომ აი რატომ არ გამოდის ახალგაზრდობა და ახალგაზრდები ბოლოს და ბოლოს მობილიზდნენ და ჯერ კიდევ ერთი წლით ადრე 20 ივნისამდე 2018-ში ზედიზედ რამდენიმე ანტისაოკუპაციო აქცია გამართა. მაგრამ კონსოლიდატორო შემდეგ იყო იყო მაჩალიკაშვილი, იყო სარალიძის შემთხვევა და ბოლოს უკვე გავრილოვის თემასთან მოვედი. ეს იყო მართლა წარმოუდგენელი ფაქტი ერთი წლის წინ. წინა დღით ეს ადამიანი მიიღო სალომე ზურაბიშვილმა, მასთან ერთად ეკლუცობდა მაშინ თანამდებობაზე მყოფი ირაკლი კობახიძე. ამას შედეგი არ მოყოლია, მაგრამ როდესაც 20 ივნისის დღეს საქართველოს გაიყვიდა ჩართო ტელევიზორები და დაინახა ოკუპანტი ჩვენი ქვეყნის თავარ სავარძელში, პარლამენტის თავმჯდომარის თავმჯდომარეში, საპარლამენტო რესპუბლიკაში, ეს უკვე მეტის მეტი იყო, ეს იყო სულში ჩაფურთხება მართლა ჩვენი საზოგადოებისთვის და მე ვისაც ვიცნობ, ამის ყველა ეს მიიღო პირად გამოწვევად, პირად შეურაცხყოფად და იმ დღეს მოხდა არა მხოლოდ სრული კონსოლიდაცია, არამედ საბოლოო დიაგნოზის დასმა. თვალის ახელა მე ვიტყოდი, რომ ამის მერე უკვე შეუძლებელია არ დაინახო, რომ რეალურად ტერი 40 და 45 კილომეტრში კი არ არის და ახალგორთან კი არ დგას. აქ არის კანცელარიაში, სოლომაკის ქედზე, პარლამენტის შენობაში ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც რუსეთისთვის კიდევ ერთხელ უკვე ძალიან რთული სიტყვას გამოვიყენებ, მაგრამ მაამებლურ გადაწყვეტილებას იღებენ. ეს არიან ადამიანები, რომლებიც პოლიტპატიმრების ეგრეთ წოდებული თემა რო არ დაუძრა, რომელიც 12-ს ჩაიდინეს პირდაპირ ვიტყვი, დავიხსენოთ, პირველი რაც მათ გააკეთეს იყო გადაარქვეს სახელი რეინტეგრაციის სამინისტროს, ეს იყო რუსეთის პირდაპირი მოთხოვნა. მათ პრაქტიკულად სტერილიზაცია გაუკეთეს ოკუპაციის შესახებ კანონს და რაც დარჩა, იმასაც არ აღასრულებდნენ. ესეც იყო რუსეთის მოთხოვნა. მათ დაიწყეს პირდაპირ დიალოგი რუსეთთან, მრავალმხრივი დიალოგის ხარჯზე. რეალურად ამით მოხდა დეოკუპაციის თემის ნიველირება და დავედით ჩვენი სახელმწიფოებრივი ღირსება დავიყვანეთ პლანილზე და ბორჯომის გატანა გამოტანაზე. აი ეს არის შედეგი ამ პირდაპირ დიალოგისა. შესაბამისად საზოგადოება ბუნებრივი ამას ხედავს, მაგრამ ეს ემოციები და შტაბესტილებები აკუმულირდება სამწუხაროდ იმაზე გაცილებით ნელა, ვიდრე ჩვენ გვინდა რომ აკუმულირდებოდეს. ჩვენში გულისხმობ უფრო პოლიტიზებულ ადამიანებს, რომლებიც აქტიურად ვარ ქართული იმ პროცესებში, რომლებიც ჩვენ გარშემო უკვე 30 წელია ხდება ამას აქში ვინთვართ, ნათია ჩვენ ამას აქში ვინთვართ. როგორ ფიქრობ, მაინც ხომ არ შეუწყო ამას ხელი იმას იმან ძალიან მნიშვნელოვანმა ფაქტორმა, რომ ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში პროდასავლური ძალების დახმარებით. ანუ წინა ხელისუფლების ოპოზიციაში მყოფი რამდენიმე პარტია, თავისუფალი დემოკრატები და რესპუბლიკელები არიან დეკლარირებული კი არა და გამოხატული ხარად პროდასავლური ძალები. ამ ძალების დახმარებით და ამ ძალებზე დაყრდნობით მოვიდა ხელისუფლებაში ივანიშვილი და შემდეგ მეორე ბადაშით ასევე აი თამარ ჩუგოშვილის და სხვა მსგავსი პოლიტიკოსებს, რომელთაც აქვთ დასავლეთში კარგი რეპუტაცია და კავშირები, სწორედ მათი დახმარებით გააგრძელა მან ასევე ხელისუფლებაში ყოფნა. როგორ ფიქრობ, მაგრამ ეს ადამ ეს მთელი ეს პროდასავლური ასე ვთქვათ შლეიფი ჩამოსცილდა ჩემი აზრით ქართული ოცნების ხელისუფლებას და ეს ადამიანები პირიქით ახლა არიან სწორედ ივანიშვილის პრორუსული პოლიტიკის წინააღმდეგ ბრძოლის ავანგარდში. როგორ ფიქრობ, შერჩა კიდევ რაიმე რესურსი ივანიშვილს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ აი უახლოეს არჩევნებში რაღაცა პროდასავლურობის ანტურაჟი კიდევ შეიქმნას? რაც შეეხება შენს დიაგნოზს, ბოლომდე არ გავიზიარებდი იმ მიდგომას, რომ თითქოს ამ ძალებზე დაყრდნობით მოვიდა ივანიშვილი. მე ვიტყოდი ამ ძალების ლეგვის ფოთოლივით აფარებით მოვიდა ივანიშვილი. ჩვენ 2011 და 12 წლებში ხშირად ჰქონდა ხოლმე დისკუსია იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად რას წარმოადგენდა ივანიშვილის კოალიცია. იყო ეს ძალებით თანამედროვე დემოკრატიული განათლებული ძალებისკენ მიმართული, როგორც ის ადამიანები და ის პოლიტპარტიები, რომლებიც შეახსენე, თუ ბნელი პრორუსული ანტიდასავლური ძალების კრებული, რომელიც იყო რეალურად ქართული ოცნების 99%. მაშინ ბევრი ამტკიცებდა, რომ ეს დანარჩენი უბრალოდ უხერსიყვარო ვიხმაროთ, შეგავა ხალიჩის ქვეშ და ამ ხალიჩას ჰქონდა თავისუფალი დემოკრატების და რესპუბლიკელების სახელი და რეალურად ამ დანარჩენს უბრალოდ აი ამ მეთოდით წაიყვანდა თავისდაუნებულად დასავლეთისკენ. რა თქმა უნდა,
და გონივრული პროგნოზი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებდით, იყო რომ ეს მოხდებოდა პირიქით, რომ პირველივე შემთხვევაზე სწორედ რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები იქნებოდნენ გაწირული. ასეც მოხდა. პირველი ვადის ნახევარი გაძლეს თავისუფალმა დემოკრატებმა. მათი ნაწილი დაიჭირა ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეზე, ნაწილი მოხსნა თანამდებობიდან, საოცრებები იკადრა, იქ პირადულ თემებზე იჭორავა, ყოველად უღირსად, როგორც მას ჩვევია პრესკონფერენციებზე, და აი ასე ამოგანგლა საკუთრი თავიც მათ შორის, რა თქმა უნდა, მაგრამ იკადრა ეს ყველაფერი და ასე გადააგდო ეს ერთი პროდასავლური გუნდი. მეორე პროდასავლური გუნდი, რესპუბლიკელები, უკვე პირველი ვადის ბოლომდე დარჩნენ, მაგრამ აქ უკვე მათი ჩანაცვლებაც მოხდა ახალი თაობის, ეგრეთ წოდებული ინგლისურის და კომპიუტერის ცოდნე ადამიანებით, რომლებიც დღეს ესენიც კი აღარ არიან ოცნების გვერდით. დღეს ივანიშვილის 60-ანა იცვლება, ივანიშვილს უკვე ძალიან გაუჭირდება და მე ვიტყოდი, ვეღარ შეძლებს საერთოდ ისებას იმისა, რომ პროდასავლური ხელისუფლებაა. მაშინ როდესაც ამერიკის რამდენიმე ათეული კონგრესმენი ყოველი დოკუმენტში მას მოიხსენიებს როგორც პუტინის ადამიანს, რომელიც საქართველოს დესტაბილიზაციას ახდენს რუსეთის ინტერესებიდან გამომდინარე, როდესაც გერმანიის პროკურატურა, მიუხედავად იმისა, რა შეიძლება თქვა ელჩმან, რომელიმე სხვა თანამდებობის პირმა, ბუნებრივია ელჩი სხვა საიტზე, როდესაც გერმანიის პროკურატურა ოფიციალურ დოკუმენტში ამბობს, რომ საქართველოს ყავს პროსული ხელისუფლება, ამის შემობრუნება, ამ დიაგნოზის, ამ ვერდიქტის შემობრუნება პრაქტიკულად შეუძლებელია. ანუ ჩვენთვის თავარი, ქართული საზოგადოებისთვის თავარი უკვე მოხდა ის რისთვისაც მე პირადად მართლა წლების განმავლობაში პირველი დღიდან ვიბრძოდი, რომ აშკარასთვის თავის ყველაფერისთვის თავის სახელი დაგვერქვა და დიახ, ივანიშვილის პროსული ხელისუფლება, პროსულ ხელისუფლებას ეს სახელი დაერქვა. დაერქვა ქვეყნის შიგნითაც, სადაც არანაკლებ მნიშვნელოვანია ქვეყნის გარეთაც. ამით უბრალოდ ივანიშვილისთვის იცვლება ამოცანები ახლა ამარჩევნებისთვის. მას აღარ შეუძლია ასე პირდაპირ სახეში ნაცარი შეაყაროს დასავლეთს, არ ჩვენ მოსახლეობას, მას სხვა გზებით მოუწევს ხელისუფლების შენარჩუნებისთვის ბრძოლა. ეს სხვა გზები არის მოსყიდვა, და ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ ამორჩევის მოსყიდვას, მე გულისხმობ პოლიტიკური სპექტრის ამათუიმ წარმოადგენლის მოსყიდვას. ეს არის ტოტალური ფრაგმენტაცია, ეს არის ტოტალური ნიჰილიზმი, ეს არის ერთგვარი განვითარებული ვერსია, ფრანებში განვითარებული, დამუშავებული ვერსია იმისა, რაც ჩვენ გვქონდა შევარდნაძე ხელისუფლების ბოლო წლებში. როდესაც არის სრული ფრაგმენტაცია, სრული უიმედობა, არავინ არ იწვევს ნდობას, არავინ არ იწვევს იმედის, არავინ არ ასხივებს იმედს მომავალს, და ზუსტად ამაზე, კორუფციაზე, უიმედობაზე, ერთმანეთის ჭამაზე და ლანძღვაზე, გაფუჭებულ ხალხებში პერსონაჟებზე დგას უკვე ხელისუფლება, რომელსაც იდეა აღარ გააჩნია. აღარ პრეტენზია იმისა, რომ თითქოს ის პროდასავლურია, არამედ იძახს რა ნება. მე ბევრი ფული მაქვს ხალხებში, მე იდეოლოგიური მხარდაჭერა მყავს რუსული პროპაგანდისა და ტევენაძეში და თვალსაზრისით სახით, მაქვს ძალოვანი სტრუქტურები, მობილიზებული აქტივი, რომელსაც კორუფციული თუ სახელმწიფო ფული ხვებავ, ეს მასზე საშუალებას რომ ვიყო სახელმწიფო სათავეში, რას მიპირისპირებ თქვენ. და ძალიან ცივსისხლიან, ძალიან პრაგმატულ ფილს შეგადაყავს ივანიშვილს უკვე ეს საუბარი დასავლეთთან. ანუ აქ საუბარი იმაზე რეალურად უნდა მომერიეთ და წავალ. და მოგეხსენებათ, ეხა დასავლეთის შემთხვევაში ასე მარტივად არ არის საქმე, როდესაც მით უმეტეს თავად დასავლურ ქვეყნებში ძალიან დიდი პრობლემებია, რომელსაც ჩვენ თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში და დიდ ბრიტანეთში უყურებთ ბოლო კვირების განმავლობაში, განსაკუთრებით კოვიდის კვლელობის შემდეგ. პრობლემა დასავლეთ ყოველთვის რაღაც სახის პრობლემა ყოველთვის არის, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ დღევანდელი დასავლური ხარდაჭერა ქართული პოლიტიკის, ქართული ოპოზიციის, ან ივანიშვილის წინააღმდეგ ქართული საზოგადოების ბრძოლის არის უპრეცედენტო. მე არ მახსენდება საქართველოს ისტორიაში ასეთი პეტრი და ასეთი ძლიერი ხარდაჭერა სწორედ დასავლეთისგან. და რაღაც მე მიმედოვნება, რაც ამ პრობლემები იყოს დასავლეთი კვლავ დარჩება ამ ასეთ პოზიციაზე. მაგრამ მე მინდა ასევე გავიხსენო შენი ესედან პატარა ამონარიდი. სერის ესე, რომელსაც ქვია რუსეთ ჩვენ მეზობელია, და ის გამოქვეყნდა 2013 წელს, 2013 წელს დაწერილი, ბოლოს მოგვიანებით გამოქვეყნდა შენს კრებულში ოდნავ თამოყარე ქვეყანაში. დაახლოებით პერიფრას გავაკეთებ ამ ესედან რამდენიმე ამონარიდის, რომ საქართველოს მთავრობის ცალმხრივი და ხშირად აუხსნელი დათმობები რუსეთის მიმართ თითქოს იმ თავითვე საგანგაშო უნდა ყოფილიყო, ხო, ქართული საზოგადოებისთვის.
ქართული ოცნების მიზანმიმართული და გაცხადებული პოლიტიკა იყო სახეზე, ის ან სირაქლემასავით ქვიშაში თავს ჩარგავდა კრემლის დანაშაულის წინაშე, ან ძირძველ რენეგატებს და კოლაბორაციონისტებს მათ რეაბილიტაციას ახდენდა, ან იღებდა მოკლედ რუსეთისთვის სრულიად ამებელ და გასახარ გადაწყვეტილებებს. როგორ ფიქრობ, აი რუსეთი რითი დაეხმარა ივანიშვილს იმაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ის ცდილობდა შეენარჩუნებინა პროდასავლური პოლიტიკოსის იმიჯი თავისი ხელისუფლებისთვის, სინამდვილეში ატარებდა მაინც რუსულ პოლიტიკას და საბოლოო ჯამში ჩვენ ისევ შენი პერიფრაზე რომ გავაკეთოთ, მაინც მოწმენი აღმოჩნდით ქართული ოცნების coming out-ის, პოლიტიკური coming out-ის. რუსეთი როგორ დაეხმარა? რუსეთი უცნაური ქვეყანაა. რუსეთი ის ქვეყანაა, რომელმაც მოახერხა ლუკაშენკოს და ნაზარბაევის გადამტერება. რუსეთი არის ქვეყანა, რომელმაც გადასარევად იცის, როგორ აქტიოს მოყარენ პრაგ. ხშირად გვითქვამს, თუნდაც ჩვენ, მე და შენ, ჩვენი რუსი მეგობრებისთვის, ხარებში დამანება თავი და ჩვენი სახით წერი არ გეყოლება. ნუ მახჯობთ, ნუ მადლებ, ნუ მიკლავ სახელმწიფოებრიობას, ნუ ახდენ ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას და ჩვენ ბუნებრივია, რუსეთთან გასაყოფი არაფერი არ გვექნება. მაგრამ რუსეთი არის ქვეყანა, რომელსაც არ შეუძლია ორმხრივი ურთიერთობების, ორმხრივი ბენეფიტის სარგებლის დანახვა ურთიერთობებში. რუსეთ მანდა დაგიპროს და ფხალებში დაგაჩმოროს და ასე დაგიმორჩილოს. ან მისთვის ნებისმიერი სხვა სცენარი მიუღებელია. ის მე როცა ხარ უტრიებულად რუსეთზე ვსაუბრობ, ნუ რუსულ პოლიტიკურ კლასზე საუბარი, ანუ რეალურად ყველაზე, ვინც რუსეთში განსაზღვრავს პოლიტიკას, ვისაც ჩვენ ხედავთ მედიაში და ასე შემდეგ, ხო? მათ შორის იქაურ ოპოზიციასაც გულისხმობ, ერთი ორი ნათელი გამონაკლისი თუ არ ჩავთვალეთ. იქ ნავადვორსკაია იყო, ნემცოვი, რომელიც მოკლეს და ასე შემდეგ. რეალურად დღეს ალბათ არც არავინ არ არის კასიანოვზე, შეიძლება შევიტანოთ, რომ არის თუ არა ის შედარებით ნორმალური. მაგრამ რუსეთი არის სახელმწიფო, რომელიც არ მოქცევს საშუალებას იყოს ბოლომდე პრორუსული და ამასთანავე დამოუკიდებელი. რუსეთს არ უნდა დამორჩილდე ბოლომდე, ან ის გააგრძელებს შენს დესტაბილიზაციას. აი ხშირად გვითქვამს, რომ რაღა უნდა უნდოდეთ ივანიშვილისგან, ხო, დაუშვათ ეს ბორდერიზაცია, მცოცავი ოკუპაცია, ხო, მას უქმნის პრობლემას ივანიშვილს, იმიტომ რომ თავი უხდება სამართლებელი და რა თქმა თავის მართლება შეუძლია მშვიდად იყოს, იქაც კარგად არის, პუტინთანაც კარგად არის და არაფერი არ არის. მაგრამ არაფერი არ აწუხებს, მაგრამ უბრალოდ ეს არის რუსეთის არსი, რომ ის ბოლომდე წამოვა და რაღაც ეტაპზე ივანიშვილსაც კი მიადგება, თუ საქართველოში სხვა მოწინააღმდეგე არ დარჩა, თუ სხვა გაანადგურა ყველა პროდასავლური ძალა, მე ივანიშვილის მისიტერი გახდება. რაც შეეხება ისე ივანიშვილს დაუბრუნდეთ, ხო, ხა ბუნებრივია, ეს ადამიანი ბოლომდე ცდილობს ითამაშოს ორმაგი თამაში, უზარმაზარ ფულს ხარჯავს ლობისტებში. ანუ დარჩე თან ჩვენი ქვეყნის პატრიოტად და თან იყო რუსეთთან კარგ ურთიერთობაში, ამ სივრცეში არ გამოდის. არამხოლოდ პატრიოტთან, რუსეთთან პატრიოტად, არამედ რუსეთთან არ გამოდის პრორუსული პოლიტიკოსებაც კი. აი გავიხსენოთ 90-იანი წლები, ნათია, როდესაც შევარდნაძე დაბრუნდა საქართველოში 1992 წელს, ის მაშინ იყო პრორუსული ძალების ხელმძღვანელი რეალურად, ხო? სამხედრო გადატრიალების გზით მოხდა კანონიერი ხელისუფლების დამხობა, ის იყო სამხედრო საბჭო, ჩამოვიდა შევარდნაძე, სათავეში ჩაუდგა გამძალებს, ძალიან მალე მოხდა საკმაოდ ხელოვნური მეთოდებით საქართველოს შეთრევა დსთ-ში, ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში, ანუ რეინკარნირებულ საბჭოთა კავშირში. თითქოს რუსეთს ყველაფერი უნდა მოსწონებოდა შევარდნაძეს, მაგრამ არა, ბატონებო, შევარდნაძეს წინააღმდეგ მოაწყეს 95 წელს ტერორისტული აქტი, უშუალოდ რუსმა გენერალმა იგორ გიორგაძემ, რომელიც მაშინ ჩვენი უშიშროების მინისტრი იყო, სასწაულებრივად გადაურჩა ამ აქტს შევარდნაძე და იგორ გიორგაძე გაიქცა რუსეთში. გამოხდა კიდევ სამი წელი და იგივე განმეორდა. ამჯერად უკვე ერთწოდებული ზვიადისტების ხელით და ჩეჩნების ხელით შეეცადა რუსეთი შევარდნაძის მოშორებას. ვიმეორებ, შევარდნაძე რუსეთს მინიმალურ დისკომფორტს უქმნიდა, იმიტომ რომ საქართველო იყო არშემდგარი სახელმწიფო, საქართველო არანაირი წარმატების მოდელი არ იყო, პირიქით წარუმატებლობის მოდელი იყო მთელ რეგიონში, იყო ტოტალურად კრიმინალური, ტოტალურად ხორბირებული სისტემა ჰქონდა. შესაბამისად, ასეთი საქართველო, ასეთი ლიდერი და ასეთი სახელმწიფო მოწყობილი რუსეთს აწყობდა. მიუხედავად ამისა, რუსებმა ეს არ მიიღეს და შეეცადნენ ბოლომდე სრული მარგინალიზაცია მოეხდინათ და სრული ფინლანდიზაცია აქაური სიტუაციის.
რაც ალბათ გამოვიდოდათ კი არა, რომ გამოვიდოდათ კიდევაც რომ არა ვარდების რევოლუცია, რომელმაც თავის მხრივ მოხდა საშუალება, რომ შემდგარ იყავით როგორც სახელმწიფო, რომელიც შემდგომ უკვე ჩაიბარა ბორიგმა რუსმა ოლიგარქმა. შევარდაძეც კი არ იყო ესეთი პრორუსული, როგორიც ყველა მახასიათებლებით, ანუ სოციალური მეცნიერებით რო გაზომო ემპირიულად, ყველანაირად. ჩემი შაბეშილება ასეთია, ჩემი როგორც ჟურნალისტის და როგორც მოქალაქის სამცხარო დასია და მომავალი არჩევნები იქნება პირველი ძალიან მკვეთრი ხაზის გავლება პრორუსულ და პროდასალურ არჩევნებს შორის. მე მინდა წარმატება გისურვო შენ, წარმატება უსურვო პროდასალურ ძალებს საქართველოში არჩევნებში. დიდი მადლობა ჩემ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა ნათია და კიდევ ერთხელ წარმატება შენ, წარმატება ყველა ჩვენგანაც.